საღამშვიდო ბისა და ძალიან დიდი მადლობა თქვენი ინტერესისთვის, რომელმაც მიუხედავად საცობებისა ამ საღამოს მოგიყვანათ ფრონტლაინ კლუბში. დღეს რეფლექსიების თემა პირადი ცხოვრება, მედია და საზოგადოება და ძალიან ასე ვთქვათ სასარგებლო და საჭირო სტუმარი ყავს ამ თემაზე. პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორი და ლექტორი თამარ ქალდანი. სანამ თამარ ქალდანი გახდებოდა პერსონალურ მონაცემთა დაცვის პირველი ინსპექტორი საქართველოსში, მანამდე ის იყო ფონდი ღია საზოგადოება საქართველოს აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე, ადვოკატი, სამნიშნელოვანია და ადამიანის უფლებები, სამოქალაქო განათლება, ინფორმაციის გამჭვირვალობა, ეს მისი კომპეტენციის თემებია, ასე ვთქვათ. თამარ, საღამშვიდობისა და განსაკუთრებული მადლობა თქვენ მოსვლისთვის. შეიძლება თუ არა ვიკითხო ესე, დავსვა თუ არა ასე კითხვა, რომ სანამ თქვენ გახდებოდით ინსპექტორი, თქვენი თავარი საზრუნავი იყო ინფორმაცია გამხდარიყო, რაც შეიძლება გამჭვირვალე და მას შემდეგ, რაც გახდით ინსპექტორი, თქვენი სადარდებელი და პასუხისგებლობა საპირისპირო გახდა. დაიცვათ ადამიანების უფლება ინფორმაციის არგაცემაზე. მოგესალმებით, მივესალმები აუდიტორიას. ასე პასუხი, რა თქმა უნდა, ნებისმიერი კითხვა შეიძლება დაისვას, მაგრამ პასუხი ცოტა განსხვავებული იქნება, არც კი და არც არა, იმიტომ რომ ინფორმაციის თავისუფლება თავისთავად არ არის აბსოლუტური უფლება და მის შეზღუდვებს ექვემდებარება ისევე როგორც პირადი ცხოვრების ხელშემოხებლობის უფლება და ყოველთვის როცა ადამიანის უფლებებზე ვსაუბრობთ, არის ბალანსის დაცვა აუცილებელი და ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ ერთმა უფლებამ არ უნდა დააზარალოს მეორე უფლება და იგივე ეხება ინტერესებსაც. აუცილებელია ბალანსი, თუმცა შეიძლება პირადი ცხოვრების ხელშემოხებლობა და პერსონალური მონაცემების დაცვა ყოველთვის არ უკავშირდებოდეს ინფორმაციის ხელმისაწვდომას, ისევე როგორც ინფორმაცია შეიძლება იყოს ხელმისაწვდომი და საერთოდ არ უკავშირდებოდეს ეს ინფორმაცია იდენტიფიცირებულ ფიზიკურ პირს, ადამიანს, ანუ რომლის პერსონალურ მონაცემებსაც დღეს ჩვენ ვიცავთ. აქედან გამომდინარე, შეიძლება ეს ორი მნიშვნელოვანი ინტერესი მოვიდეს ერთმანეთის საპირისპირო და იქ გარკვეული გადაწყვეტილებები იქნას მიღებული და კანონი, საქართველოს კანონმდებლობა ამას არეგულირებს ისევე როგორც საერთაშორისო პრაქტიკა, თუმცა ყოველთვის არის ხოლმე, ვთქვათ, კითხვის ნიშნები ბევრი არსებობს, როცა ნებისმიერი ორი ინტერესი, ნებისმიერი ორი უფლება შეიძლება ერთმანეთის საპირწონედ დადგეს. თქვენთვის, როგორც პიროვნებისთვის, არსებობს თუ არა რაღაცა ის, ვთქვათ, პერსონალური კომპასი, რომელიც სულ მუდმივად, რომელსაც სულ მუდმივად ხელმძღვანელობთ ხოლმე? აი ეს ცალსახად საჯაროა, ეს ცალსახად როცა საჯარო ინტერესს ვსაუბრობთ და საჯარო პირების მიმართ საჯარო ინტერესი არის, ძალიან რთულია და არც არსებობს არც რეცეპტები და არც ესე კი და არა პასუხები, იმიტომ რომ ნებისმიერ საჯარო პერსონას შეიძლება ქონდეს რაღაცა, რაც ჩვენი ინტერესისაგან არ უნდა წარმოადგენდეს და არის მისი უფრო დიდი ნაწილი საქმიანობის უკავშირდება, ვთქვათ, ჩვენს შესახებ გადაწყვეტილებების მიღებას და აქედან გამომდინარე ინტერესი უფრო მაღალია. ანუ ნებისმიერ ადამიანს აქვს რაღაცა, რაც მის რასაც ის წარმოადგენს საჯარო ურთიერთობის დროს, რაღაცა რაც მისთვის არის პირადული და ეს პირადული შეიძლება გახდეს საჯარო ინტერესის საგანი. აი მაგალითად და ამ საკითხებზე ყოველთვის უნდა დავწონოთ რა არის, აი თქვა საჯარო ინტერესი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა არის, რომელიც განაპირობებს. ახლა ყოველთვის უნდა განვასხვაოთ ცნობის მოყვარეობა, რა მაინტერესებს მე როგორც ერთ ცნობის მოყვარე ადამიანს და რა მაინტერესებს მე როგორც საზოგადოების წევრს. ან უნდა მაინტერესებდეს მე როგორც ერთ ჩაოლებრივ ცნობის მოყვარე ადამიანს, შეიძლება მაგ ძალიან ბევრი ინტერესის სფერო და მაინტერესებს ვიღაცის ნატურალური თმა, მაგალითად როგორი არის და შეგებონდე როგორ გამოიყურებოდა და ასე შემდეგ. შეიძლება ეს იყოს ჩემი როგორც საზოგადოების წევრის ინტერესი და ამის გამო ვთქვათ დავსვა რაღაცა კითხვა, მე მგონია რომ ნაკლებად. იმიტომ რომ საჯარო ინტერესი უკავშირდება დემოკრატიულ პროცესებს, სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობას ქვეყნის, თუნდაც კურს ევროინტეგრაციის, კეთილდღეობა, საზოგადოების კეთილდღეობას, ხო? ეს არის ჩემი საჯარო ინტერესი. როგორც მოქალაქის მაინტერესებს რა ქვეყანაში ვცხოვრობ, რა საკეთებენ ის ადამიანები სამსახურში და შეიძლება სამსახურს მიღმა, ვინც იღებს გადაწყვეტილებას ჩემი ქვეყნის ბედზე, ვისაც მე მანდატი მივეცი ვთქვათ, რომ ეს გადაწყვეტილება მიიღოს და ამდენად
უფრო როგორც შეიძლება მქონდეს ლეგიტიმური საჯარო ინტერესი, ვთქვათ, როგორც საზოგადოების წევრს გავიგო იმაზე მეტი, ვიდრე უბრალოდ პროფესიული, ვთქვათ, საქმიანობა არის. აი მაგალითად იგივე განსაკუთრებით არჩევით თანამდებობის პირებს და ამაზე ძალიან ბევრი გახმაურებული საქმეც იყო და რაღაცა სასამართლოების პრაქტიკაც არსებობს. გაგახსენებთ, უნგრეთის პრემიერ-მინისტრი ხებოდა ერთ-ერთ 2011 წელს გერმანიაში იყო საკმაოდ ცნობილი საქმე, ერთ-ერთი ევროპარლამენტის წევრსაც შეეხო. საუბარი იყო მათ კომპეტენტურმა, ან მათ ქვეყნებში კომპეტენტურმა ორგანომა გამოავლინეს, რომ მათ თავის დროზე სადოქტორო მუშაობის დროს თუ ასე შემდეგ პლაგიატის მსქონდა ადგილი. ბუნებრივია, მათ შეიძლება იმ კონკრეტულ საქმიანობასთან, თქვა სადოქტორო ან სადისერტაციო ნაშრომზე მუშაობის დროს, თქვა პლაგიატიზმი რო განახორციელა, ეს შეიძლება დღეს არ ახდენდეს გავლენას, მაგრამ როცა ის არჩევითი თანამდებობის პირია, როცა ის შენ ინტერესებს უნდა წარმოადგენდეს, ეს გაინტერესებს და ეს არის ჯანსაღი ინტერესი საზოგადოების, იცოდე თქვათ, აი ეს საკითხიც, იცოდე მეტი პიროვნული თვისებები, იგივე ვთქვათ, როდესაც არის და ბევრ ქვეყანაში ყოფილა ამაზე, როდესაც არის მაგალითად იარაღის აკრძალვაზე საუბარი, ან თქვათ ბავშვთა ძალადობისგან დაცვაზე, ან ოჯახურ ძალადობაზე, აი ინტერესებს საზოგადოებას და შეიძლება ქონდეს ძალიან სწორი ლეგიტიმური ინტერესი ის ადამიანები, ვინც ამ გადაწყვეტილებას მიიღებენ, თვითონ ხომ არ არიან თქვათ ან იარაღთან რაღაცა კავშირში, ან ძალადობა მსხვერპლი, ან თუნდაც განმახორცელებელი ხო არ ყოფილა და ასეთი ტიპის ვთქვათ საქმიანობის მიმართ შეიძლება არსებობდეს საჯარო ინტერესი, მაგრამ არა მაგალითად საწულში მარცხნივ წევს თუ მარჯვნივ წევს, ხო ეს არ ნაკლებად. აქედან გამომდინარე, ყოველთვის უნდა შევხედოთ ხოლმე ვთქვათ რაღაცა ტესტი უნდა ქონდეს ნებისმიერ ადამიანს, ჩემი აზრით და განსაკუთრებით მედიას. მე პირადად ეს ტესტი სულ მაქვს მქონდა, სანამ ინსპექტორი გავხდებოდი და მექნება მუდმივად, იმიტომ რომ როდესაც ადამიანებს კითხავს უსვამ რაღაცას, რაც შეიძლება მათ პირად ცხოვრებას ან მათ საქმიანობას უკავშირდებოდეს, ან რამეს, რაც მე არ ვიცი და შეიძლება ეს არ იყოს საერთოდ უფრო საჯარო სფეროში საქმიანობაც იყოს, ყოველთვის ფიქრობ, რაში მჭირდება მე ეს ინფორმაცია მაგალითად და მას ხო არ შეუქმნი დისკომფორტს, ანუ ხერხულობას, აი გავრცელებული კითხვანი, რამდენი გაგხელფასი, როდის თხოვდები და ასე შემდეგ, ხო? ეს ჩაოლებრივ ყოფით. მე მაგალითად ესეთ კითხვებს არასოდეს არ ვსვამდი. იმიტომ რომ ვთვლიდი, რომ თუ ჩათვლის, რომ ეს ინფორმაცია უნდა ვიცოდე, მეტყვის თვითონ და ჩემი ინტერესისაგანს პირადად ეს არასოდეს არ წარმოადგენდა. ანუ მე შინაგან როგორც ერთ რიგით მოქალაქეს მაქვს პირადად, თუმცა შეიძლება ჩემი იქიდან გამომდინარე, ვთქვათ, რა უფრო მნიშვნელოვანი ინტერესია, შეიძლება შეიცვალოს. მაგალითად დღეს შეიძლება არ მაინტერესებდეს ეს ვიღაცა შემოსავალი, მაგრამ ხვალ შეიძლება დამაინტერესოს, გააჩნია ეს ადამიანი რას აკეთებს, ხო, ვთქვათ, და როგორ შეუძლია მის საქმიანობას მოახდინოს ჩემს ცხოვრებაზე ამ ქვეყნის ცხოვრებაზე გავლენა. აი მაგალითად ზურაბ ჟვანიას გარდაცვალების საქმის გამოძიების გაშუქება რო განვიხილოთ, ხომ? საზოგადოებისთვის რაღაც ეტაპზე გახდა ცნობილი ფედერალური ბიუროს დასკვნის ის ნაწილი, რომელიც გასაიდუმლოებული იყო წინა ხელისუფლების დროს. ამ დასკვნის რაღაც გარკვეული დეტალები, რომელიც ახლა პირველად გავიგეთ. ერთი მხრივ საერთოდ არ უკავშირდება მნიშვნელოვნად საჯარო ინტერესს, მაგრამ მეორე მხრივ თითქოს ეს პატარა დეტალები ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობენ იმაში, რომ გავიგოთ ან რა გარემოებებში მოხდა გარდაცვალება, ან როგორ მიმდინარეობდა გამოძიება. როგორ არის თქვენი პოზიცია აქ ამ შემთხვევაში, თქვათ თვლით თუ არა, რომ მედია ცალსახად არაეთიკურად მოიქცა ასეთი დეტალების გასაჯაროებით, თუ თვლით, რომ ეს სწორედ ის შემთხვევა, როცა საჯარო ინტერესი ამართლებდა ამ დეტალების გამოაშკარავებას? მიუხედავად იმისა, რომ ცალსახა პასუხი ამაზე არ მაქვს, იმიტომ რომ რამდენიმე მიზეზის გამო ერთის მხრივ მე დღეს უკვე ერთი ჩვეულებრივი რიგით მოქალაქე არავარ, არამედ ვასრულებ ინსპექტორის უფლებამოსილებას და ცალსახად ვიცი, რომ მედიის მიერ საზოგადოების ინფორმირების მიზნით გარკვეული მონაცემების გასაჯაროება კანონით ჩემი კომპეტენცია არ არის და ყოველთვის ვცდილობ ხოლმე, რომ რაც კომპეტენცია არ არის, მხოლოდ პირადი აზრი მქონდეს და არაფერი იმაზე მეტი.
და იგივე ჩამაპირადმა შეხედულება მან უნდა მოახდინოს გავლენა აი ამ ფუნქციის განხორციელებაზე. რა თქმა უნდა, ინტერესი რა ვითარებაში მოხდა, რაც მოხდა, როგორ მიდის გამოძიება, რა ხდება სასამართლოს ხდომებზე და ასე შემდეგ, ეს ჩვეულებრივი ინტერესია და მედია ამას უნდა აშუქებდეს. უბრალოდ როცა რაღაცა გარემოებების როგორც ფაქტის წარმოჩენა ხდება და ეს შეიძლება ხდებოდეს სამხრივად მაგალითად. ამ შემთხვევაში ბუნებრივად გასკითხები, ანუ ეს უკვე მედიის, ვისაც მედიის ეთიკის შეფასების უფლება აქვს თვით რეგულირების ფარგლებში, ეს მათი მოსაზრება უფრო საინტერესო იქნებოდა. ჩემთვის იყო რთული და ამიტომ თხოვეთ საზოგადოებას, რომ საერთოდ ასეთი როცა არის ინტიმურ დეტალებზე საუბარი, ვთქვა, სქესობრივ ცხოვრებას და ასე შემდეგ, ეს ზოგადად ჩვენ ქვეყანაში არის განეკუთვნება განსაკუთრებული კატეგორიის მონაცემებს, ანუ სენსიტიურ მონაცემებს და არსებობს გარკვეული დაცვის სტანდარტები. აქედან გამომდინარე ვთხოვეთ საზოგადოებას, მე როგორც ინსპექტორმა ვთხოვე საზოგადოებას, ნაწილმა ეს მიიღო, ნაწილმა თქვა, რომ რატო აკეთებ ამ განცხადებას და ესეც ჩვეულებრივი მათი აზრია. ვთხოვე, რომ მეტი პასუხისმგებლობა, ერთადერთი, რომ პასუხისმგებლობა საკუთარ ქმედებაზე, საკუთარ გამოხატვის თავისუფლებაზე შესაბამისად, რომ აიღო, რომ თუ ამით ვიღაცას და მით უმეტეს გარდაცვლილ პირზე არის საუბარი, ხო, რომელსაც ყავს, რომელიც ის ვერ დაიცავს საკუთარ ინტერესებს, ვერაფერს ვერ იტყვის, ვერც უარყოფს და ვერც დაადასტურებს და საუბარია მისთვის ძალიან მის ოჯახის წევრებზე, ახლობლებზე და ასე შემდეგ და როდესაც ესეთი თემების, აი როგორც ფაქტების წარმოჩენა ხდება, მე ვფიქრობ, რომ ცოტა მეტი სიფრთხილე, თორე ბუნებრივია საქმის მიმართ, რომ ინტერესი არსებობს, ეს არის სწორი და უნდა არსებობდეს ნებისმიერ საქმე, ამას უნდა აშუქებდეს კიდეც მედია, ხო, რა ხდება გახმაურებულ საქმეებზე, მაგრამ აი ეს აღარ ვიცი უკვე რა გახმაურებულ საქმეებზე ხდება, ეს გააშუქა მედიამ თუ რამე სხვა. აი აქ შეიძლება იყოს კითხვის ნიშანი. ხო, როგორც ინსპექტორს თქვენ მოგმართავენ საჩივრებით, როგორც კერძო პირები, ასევე ორგანიზაციები. არის თუ არა ეს საჩივრები მედიის წინააღმდეგ და შეგიძლიათ თუ არა თქვათ ძალიან მნიშვნელოვანი кейსები, რომლის შესახებაც ჩვენ არ ვიცით, მაგრამ სადაც მედიამ რაღაც ძალიან მნიშვნელოვნად შეცვალა რომელიღაცა კერძო ადამიანის ბედი. კი, მოქალაქეები მოგმართავენ ძირითადად, ანუ ჩვენ ვიხილავთ ადამიანების განცხადებას, მონაცემთა სუბიექტების განცხადებას. რამდენიმე საქმის განხილვა უკვე დასრულდა და შემიძლია შედეგებზე გასაუბროთ და ეხლა გვაქვს რამოდენიმე საქმე, რომელიც ასევე მედიის მიერ მონაცემთა გასაჯაროებას ეხება და ამ შემთხვევაში საუბარია მცდარ ინფორმაციაზე, ან უკვე მოძველებულია ეს ინფორმაცია და არანაირ საზოგადოებრივ ღირებულებას და ინტერესისაგანს აღარ წარმოადგენს. ერთ-ერთი მოქალაქე, რომელიც დასრულდა და სრულდა წარმატებით, თქვენ იქ მარტო მედიაზე არის ყველა პარაკი, იყო კიდევ ეროვნულ ბიბლიოთეკაზე, რომელიც აწარმოებს კატალოგებს. იყო მოქალაქე, რომელსაც 2006 წლებში გავრცელებული იყო ინფორმაცია, რომ ის იყო დაკავებული და რაღაცა კონკრეტულ საქმესთან იყო დაკავშირებული. ეს ინფორმაცია, ანუ სინამდვილეს არ შეესაბამებოდა დღევანდელი და ის ადამიანი არც საჯარო პირი არ იყო და ერთ ჩვეულებრივ მოქალაქე იყო, ისეთი როგორც ბევრი დადის ამ ქალაქის თუ ქვეყნის ქუჩებში. აქედან გამომდინარე მას ეს უქმნიდა ძალიან სერიოზულ დისკომფორტს, იმიტომ რომ Google-ში როგორც კი, ანუ ნებისმიერ ძებნის პარამეტრში, სადაც არ უნდა ჩაგეწერა სახელი და გვარი, პირველი ორი ნიუსი, რაც ხელმისაწვდომი იყო ეს ინფორმაცია, ერთი მედია საშუალების არქივში და მეორე ეროვნული ბიბლიოთეკის არქივში. ეროვნული ბიბლიოთეკა ჩვენთვის არის მონაცემთა დამუშავებელი, მაგრამ უკვე ვთქვი და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მედიაზე, როცა ის ახდენს საზოგადოების ინფორმირების მიზნით მონაცემთა დამუშავებას, გასაჯაროებას, შეგროვებას და ასე შემდეგ, არ ვრცელდება პერსონალურ მონაცემთა დაცვისახებ კანონის მოქმედება. ანუ ერთი და იგივე შემთხვევაში, ვთქვათ, ეროვნული ბიბლიოთეკის მიმართ ვრცელდებოდა, მედიის მიმართ არ ვრცელდებოდა. ეროვნული ბიბლიოთეკის შემთხვევაში საკითხი დარეგულირდა და რა თქმა უნდა სტატია დარჩა, უბრალოდ თაგი, ესე ვთქვათ, და კავშირი ამ ადამიანსა და საძიებო სისტემას შორის მოიხსნა და ეს იყო ჩვენი ჩარევის შედეგი. რაც შეეხება მედიას, ამ შემთხვევაში გამოვიყენეთ თხოვნის ფორმა, ჩვენ თხოვეთ მედიას, ეს უშუალოდ, ესე ვთქვათ, ამ მოქალაქეს და აუხსენით ვითარება, თხოვეთ, რომ შეეფასებინათ თვითონვე, იყო თუ არა ეს მნიშვნელოვანი საჯარო ინტერესი აი ამ ინფორმაციის, აი ამ თაგის არსებობა და მედიამ ძალიან პასუხისმგებლობით მოიკიდა ამ საქმეს და ეს თაგი მოიხსნა. დღეს ჩვენ ვართ ეს
ტექნოლოგიების ეპოქაში, სადაც ინტერნეტში ერთხელ გავრცელებული ინფორმაციის მუდმივად რჩება პრაქტიკულად ძალიან რთულია. წაშალო მე რომ რამე გავავრცელო და მე თვითონ წავშალო უკვე თქვენ რომ გავავრცელეთ ჩემს მიერ გავრცელებული უკვე ამაზე მე კონტროლი აღარ მაქვს და პრაქტიკულად ეს ინფორმაცია ჩამოტვირთულია ხოლმე და უკვე ჩამოტვირთულია გაზიარებულია ინახება ანუ საკმაოდ კონტროლს კარგავს ანუ ამიტომ ჩვენ როცა ცნობიერების ამაღლებაზეც მუშაობთ ოთხეულებით რა ხოლმე რომ ფთხილად იყავით განსაკუთრებით მოქალაქებს ურჩევთ არასრულ წონების შემთხვევაში ეს კიდე უფრო მეტად სენსიტიურია ამიტომ რომ მას შეიძლება გააზრებულიც კი არ ქონდეს თქვა დღეს რო რაღაცა დაწერა ხვალ რა შეიძლება ან დღეს რო რაღაცა ფოტო გამოაქვეყნა ხვალ რა შედეგი შეიძლება დადგეს და მართვა აი საკმაოდ რთული არის თქვა ეს არ არის შემთხვევა რომ გაზეთში რაღაცა დაიბეჭდა და ეს გაზეთი გაიყიდა მე გავიდა წლები და აღარავის ეს ამბავი აღარ ახსოვს მუდმივად შეგილია ნებისმიერი პარამეტრით მოძებნო რამე ინფორმაცია ესეთი ეს ნიშნავს თუ არა იმას რომ როდესაც ინფორმაცია ხვდება ინტერნეტში ფაქტურად თქვენი სამსახური უძლურია არის გარკვეული ბერკეტები გააჩნია ვისმიერ არა გააჩნია ვისმიერ მოხდა გასაჭიროება მე თუ ვიცი რომელმა ორგანიზაციამ გაასაჭირო და თუ გაასაჭირო განონოთ ამ შემთხვევაში ბერკეტი რეალური გვაქვს თქვათ რომ დავოვალოთ პირდაპირ ეს კვალი მოსპოს არსებობს თქვათ ძალიან საინტერესო გადაწყვეტილება ახალი Google-ის სახელით ცნობილი ევროპული სასამართლოსი რომელმაც თქვა რომ ადამიანებს მით უმეტეს თუ ეს ინფორმაცია არის მოძველებული ევროკავშირის მოქალაქეებზე იყო ძირითადად ლაპარაკი ერთ-ერთი ცნობილი საქმე იყო აქვთ უფლება რომ იყვნენ დავიწყებული. მე ამ უფლება იყო დავიწყებული ცოტა სხვანაირად იქნა განმარტებული რეალურად ეს არის უფლება იყო დავიწყებული ტექნოლოგიების მიერ. ანუ თქვენ შესახებ რა ჩვენ შესახებ რამე თუ იცით მე ვერასოდეს ვერ გაიძულებ თქვენ რომ დაივიწყოთ მაგალითად. მაგრამ მე შემილია რაღაცნაირად შემდგომი გავრცელება ამ ინფორმაციის შემაჩერვან, შევზღუდვან, გადავწყვიტო ვთქვათ. თუმცა მაგალითად ეს ვიდეოები, რომელიც გავრცელდა 2012 წელს არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე, დღესაც დევს YouTube-ზე და ხელმისაწვდომია ეს. რატომ არსებობს ეს ვიდეოები ისევ ამ სივრცეში? არავის მოუმართავს, არავინ დაინტერესებულა იმით, რომ ეს აღარ იყოს ხელმისაწვდომი. რა არის, აქ რამოდენიმე თემა არის, როცა ვლაპარაკობთ გავრცელებულ კადრებზე, ერთი არის იდენტიფიცირებადობა ყოველთვის, ანუ ბევრი კადრი შეიძლება არსებობდეს, მაგრამ არ აიდენტიფიცირებადი იყოს ადამიანი, კონკრეტული ადამიანი და მეორე, თქვათ, ძალიან ხშირად ესე ვთქვათ, თუმცა პრობლემა არის, რუბლოვანი ტექნოლოგიები და ამ შემთხვევაში ძალიან ხშირად ძართულია დაადგინო ვინ გავრცელა რეალურად. და ამ შემთხვევაში, როცა დანაშაულებრივი გზით შეიძლება იყოს რაღაცა მოპოვებული და გავრცელებული, მარტო ჩვენ არ ვართ. ანუ არსებობს კიდე რამოდენიმე სტრუქტურა და თუ ეს დანაშაულს ეხება, ჩვენ უძლური ვართ და ერთადერთი უფლება რაც გვაქვს ეს არის მიმართოთ სამართალდამცავ ორგანოებს და ვთხოვოთ თქვათ, რომ მათი მოქმედონ და გამოიძიონ, მაგრამ ასეთი ფართო საგამოძიებო უფლება მოსილება გარდა ადმინისტრაციული სამართალდამცავების კოდექსით დადგენილი წესისა, რაც შეგვიძლია გააკეთო, ამას ვაკეთებთ ჩვენ, მაგრამ ჩვენ ხა გამოძიებას ვერ ჩავატარებთ, რომ დავადგინოთ მაგალითად საიდან მოხდა არა მარტო იმ კადრების, არამედ ამ თუ სხვა მასალის გავრცელება, თქვა და როგორ შეიძლება ა უკვე დაბლოკვა ან რამენაირად შეზღუდო თუ კი იდენტიფიცირებადი არის რა თქმა უნდა ადამიანი. მას ეს კალბატონ ეკაყუშიტაშვილის кейსი რო განვიხილოთ. როგორც ხვდები ამ შემთხვევაში თქვენი ინტერესი უფრო ის იყო როგორ აღმოჩნდა ფარული კამერით გადაღებული ვიდეო მასალა საჯარო ვიდრე ის რა ხდებოდა ამ სცენაში? კი, ჩვენი ინტერესი ეს იყო, იმიტომ რომ ეს ფარული კი არა, ეს იყო როგორც არ ვიცით იყო თუ არა დასადგენია და ამაზე შედა მოკლება მიმდინარეობს, ანუ თუ ინფორმაცია რომელიც უნდა იყოს დაცული და თუ ეს იყო გადაღებული თქვათ საპატრულოს ეკიპაჟის კამერით, ხო, ეს ინფორმაცია არ უნდა ხვდებოდეს არც ერთ შემთხვევაში საჯარო სივრცეში. და ეს ინფორმაცია უნდა იყოს დაცული, ეს ინფორმაცია უნდა იყოს შენახული და გამოყენებული შესაბამისად სამართლებრივი პროცედურების დაცვით. თუმცა ეს მასალა წარმოადგენდა საჯარო ინტერესს, იმიტომ რომ საზოგადოებამ დაიწყო მსჯელობა, სწორად იქცევა თუ არა პატრული, შეიძლება თუ არა დაარღვიოს კანონი და ასე შემდეგ. საჯარო ამის გამო არავის არ შეუზღუდავს, ერთადერთი მკითხვა რაც გაჩნდა არის თუ მოხდა ამ ინფორმაციის
გაჟონვა იქიდან საიდან არ უნდა მომხდარ იყო ეს ინფორმაცია, ამ ინფორმაციის გაჟონვა, ეს საკითხი ცალკე არის შესასწავლი, თუ რამე გავრცელებული მასალის მიმართ ახლა სნოუდენმა ის გავრცელა, რა ქვია, სახელმწიფო საიდუმლოება და ასე შემდეგ, მაგრამ სწორედ ამით დასაბუთდა ძალიან ბევრ შემთხვევაში, რომ ეს იყო მნიშვნელოვანი საჯარო ინტერესი და მამხილებლების ინსტიტუტი არსებობს და ასე შემდეგ, ანუ ამ თემას ყველა აღიარებს და ჩვენ როცა ვამბობთ, რომ პირად ცხოვრება უნდა იყოს ხელშეუხებელი, ამავე დროს ვაღიარებთ სხვა ყველა ძალიან მნიშვნელოვან ინტერესს, რომელიც არსებობს, თქვა და მამხილებელი რასაკეთებს, აკეთებს იმას, რომ ავრცელებს ინფორმაციას, რომელიც მის ხელს ჩავარდა, მაგრამ წესით არ უნდა გაევრცელებინა, ამას აკეთებს რატო? იმიტომ რომ გამოავლინოს დანაშაულიან რამე სხვა მნიშვნელოვანი საკითხი, ხო, თქვა და ამას აქვს თავისი გამართლება და ჩვენ ეს კარგად გვესმის. მაგრამ იგივე ვთქვათ, აი ვიდეოების შემთხვევაში საზოგადოების ინფორმირების მიზანს რამდენად ემსახურებოდა მაგალითად მანქანის მარკა. რა მანქანას მართავდა ის? ანუ ვთქვათ, თუ სახელი და გვარი იყო მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ გაგვეგო ვთქვათ, რა კავშირები შეიძლებოდა ყოფილიყო ოფიციალურ პირებთან, ვთქვათ, იყო თუ არა მაგალითად სახის სრულად ჩვენება მნიშვნელოვანი, ესეთი რაღაცები უნდა შეფასდეს. ანუ ჩვენი საკითხი დგას ესე, რომ კითხვები უნდა დაისვას და ყოველთვის უნდა შეფასდეს, რომ ხომ არა მიზნის მიღწევა, იმიტომ რომ მონაცემთა დამუშავების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრინციპია მინიმიზაციის პრინციპი. ანუ მე თუ მიზანს შემიძლია მივახციო უფრო ნაკლები მონაცემების დამუშავებით და ნაკლებად პირად ცხოვრებაში ჩარევით, რა თქმა უნდა ჩავერიო ნაკლებად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, როცა ამას გადავწყვეტ და ვამბობ, რომ პირად ცხოვრებაში ჩარევა ღირს, უნდა ვიცოდე რითი არის ეს გამართლებული. კიდევ უფრო რთულ პრობლემაზე მინდა კითხოთ აზრი. არის შემთხვევები და ეს არც ისე იშვიათი შემთხვევებია, როდესაც მშობლები იძლევიან ნებართვას, აძლევენ ნებართვას მედიას, ან თავად ხდებიან ხოლმე ინიციატორი და აცნობებენ მედიას რაღაც პრობლემებს დაკავშირებულს მათ არასრულწლოვან შვილებთან. ეს იქნება არასრულწლოვანის გათხოვება, გაუპატიურება, ან სხვა აი ესეთი ძალიან მძიმე და სენსიტიური თემები. ამ დროს მედიას აქვს უფლება მშობელი ან ვერ აცნობიერებს, ან არ აცნობიერებს, ან არ აქცევს ამას ყურადღებას, რა ზიანი შეიძლება მოუტანოს ადამიანს და ესეთი ამბები ხდება საჯარო. ამ შემთხვევაში სად არსებობს ის სტრუქტურა, ან რა არის ის სტრუქტურა, რომელსაც შეიძლება დაიცვას ბავშვის უფლებები? სად არსებობს ეს მექანიზმი, სადმე? ერთი ეს არის სასამართლო, სადაც შეიძლება ამ საქმემ და დაინტერესებულმა პირმაც შეიძლება ბავშვზე ზრუნვის ეს პასუხისმგებელი ორგანოები, იმიტომ რომ ხა ნებისმიერ შემთხვევაში შეიძლება მშობელმა და ამ კანონმდებლობა მშობლის უფლების ჩამორთმევასაც იცნობს, თქვათ, ხო, როდესაც მშობელი ვერ იცავს მისთვის დაკისრებულ, ვერასრულებს მისთვის დაკისრებულ მოვალეობას და დაიცვას ბავშვის საუკეთესო ინტერესები. არის შემთხვევები, როცა სახელმწიფო ერევა ხოლმე და ეუბნება, რომ ეხლა მე დამაცავენი ამ ბავშვის ინტერესები. ჩვენ ქონდა სხვათა შორის რამოდენიმე შემთხვევა, როცა ჩვენ ვთხოვეთ მედიას და მედიამ საბედნიეროდ ეს გაითვალისწინა, არაიდენტიფიცირებადი გაეხადა მაქსიმალურად ეს პირი. ერთი კარგია, რომ სახელებს და გვარებს ამ ბოლო დროს ყოველ შემთხვევაში კიდე კაი არავინ არ წერს, მაგრამ ხანდახან ირიბად მაინც არის ხოლმე იდენტიფიცირებადი, ვის შეიძლება ეს ეხებოდეს, როდესაც თქვათ სოფლებზე არის ლაპარაკი. ხა იქ ყველამ ყველაფერი იცის, მაგრამ ყველამ ყველაფერი რო იცის ამ ბავშვა, ეს ბავშვი რო გაიზრდება და გადაწყვეტს, რომ მოშორდეს იმ სივრცეს და გადავიდეს სხვა სივრცეში, სხვა ქალაქში, სხვა სოფელში, იქაც ხوار უნდა გაყვეს, ვთქვათ, ეს ტრავმა, იმიტომ რომ ეს მსხვერპლია რეალურად, ეს მისი არჩევანი არ იყო და რაც დაემართა, ვთქვათ, და აქედან გამომდინარე, აი ამ რაღაცა გაუაზრებელმა იდენტიფიცირებამ, თუნდაც სოფლი შეიძლება ძალიან სერიოზული პრობლემები შექმნას მომავალში და იყო ასეთი შემთხვევები, როდესაც მოხდა, ვთქვათ, სკოლის ნომრის წაშლა და დაფარვა, სოფლის დასახელებაც კი ვთქვათ გადაწყდა, რომ ჯობდა, მაგრამ ეს იყო ესე ვთქვათ ძალიან დიდი კოლაბორაციის შედეგი ჩვენს განათლების სამინისტროსა და მედიას შორის და მე ძალიან მიხარია, რომ ასეთი ტიპის თანამშრომლობები
არის ხოლმე. ვთქვათ, ყოფილა რამდენიმე შემთხვევა, როცა იგივე დაგვჭირდა ყოფილ პატიმართან დაკავშირებით გავრცელებულ ინფორმაციაზე და ძალიან მიხარია, როცა მედია ამას პასუხისმგებლობით ეკიდება და ეს მართლა ძალიან ისეთი თხოვნის და თანამშრომლობის რეჟიმია და ძალიან ხშირ შემთხვევაში ვთქვათ ითვალისწინებენ, იმიტომ რომ მერაც ვიცი და რაც წამიკითხავს მედიას აქვს თავისი ეთიკის სტანდარტები, ეს არის თვითრეგულირებადი მექანიზმი და ის რომ ვთქვათ კანონი ან სახელმწიფო რაღაცას არ რეგულირებს მარჯვნივ წახვიდე თუ მარცხნივ, ჩემი აზრით ეს არის უფრო მეტი პასუხისმგებლობა შენ თვითონ გადაწყვიტო და დაარეგულირო ვთქვათ აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში, სადაც უნდა წახვიდე და ძალიან ბევრი რამე წამიკითხავს ვთქვათ იგივე მედია სახელმძღვანელოებში кейსების გარჩევით, აი ამ შემთხვევაში რა უნდა გასაჯაროებულიყო, არ უნდა გასაჯაროებულიყო, რა დოზით უნდა გასაჯაროებულიყო. როცა გასაჯაროებას ეხება საქმე, არსებობს ერთი კარგი საშუალება, ეს არის დეპერსონალიზაცია, ვთქვათ, როდესაც შეიძლება იდგეს, ანუ შენ შეიძლება ამბავი მოყვე ისე, რომ საერთოდ არ შეეხო კონკრეტული ადამიანის პირად ცხოვრებას და კონკრეტული ადამიანის იდენტიფიცირება არ მოახდინო. შეიძლება ამბავი მოყვე ისე, რომ აი ვთქვათ რაღაცა დანაშაულის შესახებ, ვინმეს გარდაცვალების შესახებ, ასე შემდეგ, რომ ხა მანდამაინც პანაშვიძე შოქში მყოფ შობელს არ მიადგენ ვთქვათ კამერით და მიკროფონით. თუ ამის შესაძლებლობა არსებობს, მე რაც წამიკითხავს, ვიცი რომ მედია გურუები თვითონ ამბობენ, რომ ეს არ უნდა გავაკეთოთ, იმიტომ რომ შეიძლება ამბავი მოყვე ისევ. ამიტომ ამარ ესეთი კითხვა მაქვს, არა როგორც ინსპექტორთან, არამედ კერძო პირთან, იმიტომ რომ ვიცი რომ იქ რაღაცა ისინი ფორმალობები გაქვს, რომელიც უნდა დაიცვათ. კულტურალურად მაინტერესებს, თქვენ მაინც ემხრობით იდეას, რომ მედია შეძლებს თვით რეგულაციას და შეზღუდვები ეს იქნება საზიანო, თუ იმის გამო რომ ახლა უფრო მეტ საქმესთან მიგიწვდებათ ხელი, მაინც ფიქრობთ რომ რეგულაციები კარგი იქნებოდა? მე ვფიქრობ, რომ სწორედ იმიტომ არის მედია თვითრეგულირება და ძალიან მჯერა და მწავს, რომ თვითონ მოახერხებს ამ საკითხების რეგულირება. შეიძლება ეს რაღაცა პერიოდი იყოს ტკივნეული საკითხი, მაგრამ მივალთ აქამდე და ყოველ შემთხვევაში ან გვეცოდინება, რომ აი ეს არის პასუხისმგებლობის გონე და ეს არის უპასუხისმგებლო, ეს პასუხია გარკვეულწილად. ანუ მე ვფიქრობ, რომ ეს უნდა იყოს თვითრეგულირებადი საკითხი. ერთადერთი თემა, რაშიც მაგალითად რეგულაცია შეიძლება ძალიან მსუბუქი რეგულაცია იყოს, ეს იყოს სუბიექტის, ანუ ადამიანების, რეგიტი მოქალაქეების უფლება, არა თხოვნა, არამედ აი მინიჭებული უფლება, რომ მიმართონ მედიას მოთხოვნით, რომ მათ შესახებ გავრცელებული ინფორმაცია თუ ის სტარია მოძველებული არანაირი საზოგადოების ინტერესისაგან აღარ წარმოადგენს, ვთქვათ, წაიშალოს, შეიზღუდოს ამ ინფორმაციაზე წვდომა და მედიას კონდეს ვალდებულება განიხილოს ეს მომართვა და თუ არაკეთებს იმას, რასაც ადამიანის თხოვს, დასაბუთებული პასუხი მაინც დაუბრუნოს უკან, ვთქვათ, აი ამ მე ვფიქრობ, რომ ეს დიდად ძიმე რეგულაცია არ არის, ვთქვათ, პასუხის გაცემა ან გარიშვალდებულება გარკვეულწილად საზოგადოებასთან, თუ აი რაღაც ის რეგულირება იქნებოდა მიზანშეწონილი, რომ მე ვფიქრობ, პირველი ეს თემა უნდა ყოფილიყო, დანარჩენ შემთხვევაში არის თვითრეგულირებადი მექანიზმი და მე ველოდები უფრო მეტ პასუხისმგებლობას, უფრო მეტ ფიქს, უფრო მეტ დისკუსიას შიგნით გარეთ საზოგადოებასთან, ისევე როგორც ვთქვათ მოქალაქეთა აქტიურობას, თუ კი ასეთი უფლება გაჩნდება, ან თუ კი ვთქვათ უბრალოდ უფლება შეიძლება რეგლამენტირებული და გვადები არ იყოს გაწერილი 5 დღეში უნდა უპასუხოთ თუ 10 დღეში, მაგრამ თუ საზოგადოება დაანახებს მედიას თუნდაც როგორც ერთ-ერთ მნიშვნელოვან რგოლს საზოგადოების, რომ მათ კონკრეტულ ადამიანებს ექნებათ პრობლემები და უფრო მეტად იაქტიურებენ, თუ კი ეს პრობლემები მათ მართლაც ექნებათ. და ბოლო კითხვა მაინც მინდა დაგისვათ ისევ სოციალურ ქსელებს, ანუ როგორც წესი განიხილებ, ესე ვთქვათ, მომჩივან და მოპასუხე ხარე არსებობს, მაგრამ სოციალურ ქსელებმა და ჩვენმა შესაძლებლობამ ძალიან ადვილად გავავრცელოთ ინფორმაცია ყოველგვარი მედიის გარეშე. ფაქტიურად გვიბიძგა მოქალაქები იქითკენ, რომ ყველასგან დაუხმარებლად და საერთოდ გაუცნობიერებლად საკუთარი თავის შვილების, ოჯახის წევრების ან სხვა ბევრი ინტიმური თუ პირადი ცხოვრების შესახებ ინფორმაცია ჩვენ თვითონ გავხადოთ საჯარო.
რას ურჩევდით, ესე ვთქვათ, როგორც პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორი? ჩვენ ესეთ მარტივი მესიჯი გვაქვს, დაფიქრდით, სანამ გააზიარებთ, ესე ვამბობთ ხოლმე. ანუ არჩევანია ბუნებრივია, ყველა ადამიანს აქვს უფლება თვითონ გადაწყვიტოს რა დოზით უნდა საჭიროთ, არავინ არ ასწავლის ჭკუას, რომ არა, შენ არ გინდა ამ ინფორმაციის. ეს არის არჩევანი, მთავარია იყოს გააზრებული არჩევანი და სუბავნებით ხოლმე. ხანდახან ტექნიკური შეცდომებიც მოსდით ხოლმე და ბევრ მოქალაქესთან მქონია, ვთქვათ, არ უნდა და დიდ ჯგუფში გაეზიარებინა, არ უნდა და ყველასთვის გაეზიარებინა რაღაცა და აი მეგობრებისთვის უნდა და მხოლოდ ეს ამბავი ეთქვა, მაგრამ ტექნიკურად თქვათ მოუხდა და მერე აი რაქნას და უცებრო დაბლოკოს თქვათ მერე და ძალიან ხშირად ესეთი აი შემთხვევით გაზიარებული ინფორმაცია, რომელიც მის კეზელზე სულ შეიძლება 2 წამის განმავლობაში ყოფილიყო, უცებ შეიძლება რომელიმე უფრო ესეთ ყვითელ ტიპის რამე გამოცემაში ახოს კაც და ნუ რა თქმა უნდა ეს დიდი დისკომფორტი, ანუ ადამიანმა რაღაცა გააკეთა, ძალიან ცოტა ხნით თავისუფლება მისცა, მოდუნებულიყო და დაეშვა ერთი მარტივი ტექნიკური შეცდომა, მაგრამ უკვე ეს წასულია და კონტროლი არის საკმაოდ რთული. აი ამიტომაც რომ დავფიქრდეთ, თუ ეს არჩევანია, ჩვენ არანაირი პრობლემა არ გვაქვს, თავარი აი ადამიანებმა იცოდ. მითუმეტეს ყოველთვის და ფიქრობთ კიდეც, რომ უფრო მეტი ყურადღება მივაქციოთ არასრულწლოვნებს, იმიტომ რომ საკმაოდ დიდია საქართველოსში სოციალური ქსელების მომხმარებელთა რიცხვი და ბავშვები ერთ-ერთი ისეთი მიზნობრივი ჯგუფია და საკმაოდ ბევრია, მიუხედავად იმისა, რომ იქ რაღაცა შეზღუდვები ფორმალური არსებობს, ყველა მარტივად იცვლის დაბადების თარიღს და 5 წლის ბავშვიც კი სოციალური ქსელის მომხმარებელია, ვთქვათ, მათთვის რომ იყოს რაღაცა სპეციალური საინფორმაციო კამპანია თუნდაც და მათი მშობლებისთვის მაგალითად, აი როგორ შეიძლება ვთქვათ აკონტროლონ და ელემენტარულად დაიცვან თავი ხა სოფლიოში საკმაოდ ფართო დისკუსიები არის ამ საკითხებზე, არასრულწლოვანთა დაცვაზე, როგორ შეიძლება თქვათ მათი ცნობიერების ამაღლება სპეციალური საგანმანათლებლო პროგრამებიც არის ამისთვის და ასე შემდეგ. თქვენ თვითონ რამე თქვენი კანონები გაქვთ, როგორ მოიხმარს ასე ვთქვათ პერსონალურ მოაცემთა დაცვის ინსპექტორი თავის პროფაილს სოციალურ ქსელ Facebook-ში მაგალითად. ჩვენ მაგალითად გვაქვს, ანუ ინსპექტორის აპარატს აქვს თავისი ოფიციალური, ჩვენ ვართ ოფიციალურად სოციალურ ქსელში და ძალიან კარგად ვიყენებთ ამას, როგორც კომუნიკაციის საშუალებას მოქალაქეებთან და ინტერესებულ პირებთან, მათ შორის მედიასთანაც. კონსულტაციებს გავცემთ კითხვა-პასუხის რეჟიმში და ასე შემდეგ. მე პირადად არც მანამდე ვყოფილვარ ძალიან აქტიური სოციალური ქსელის მომხმარებელი მაქვს, მაგრამ უფრო ეს დახურული და თუ რაღაცას ვავრცელებ, თქვათ ვავრცელებ დახურულ ჯგუფში. ან თუ ვავრცელებ, თქვათ ვავრცელებ მეგობრებში, მაგრამ პირველი რაც მაქვს დაყენებული, პირველი სანამ რამეს გავაზიარებ, ჯერ არის only me. ანუ მხოლოდ საკუთარი არჩევანი, რომ თქვათ რაღაცა პატარა თუნდაც რაღაცა შეცდომა მე თვითონ შემთხვევით არ დავუშვა, მაგრამ გითხრათ, რომ ძალიან აქტიური მომხმარებელი ვარ თქო ნაკლებად. პირადად მე ნაკლებად, მაგრამ ნუ ყოველდღე იდება, ვთქვათ, პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის ოფიციალურ გვერდზე ახალი სიახლეები ამ სფეროში, განვითარებაზე, საქმეებზე, ჩვენს ფუნქციებზე, ამ ნაწილში აქტიურად მონაწილეობთ. ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი სტუმრობისთვის, საინტერესო საუბრისთვის, ცოტა კრიტიკისთვის და მხარდაჭერისთვისაც, იმიტომ რომ მაინც გჯერათ, რომ მედია შეძლებს კრიტიკა ერთადერთ განვითარებას. კრიტიკა იყო ერთადერთ მიზანს ემსახურებოდა, თუ ეს იყო კრიტიკა, ანუ მიზანი კრიტიკა არ ყოფილა, უბრალოდ რაღაცა მინიშნებების გაკეთება, ვთქვათ, ჩემთვის ძალიან ხშირად როგორც ჩვეულებრივი გემთი მოქალაქეებს რა კითხვები მიჩნდება მე, როცა ამა თუ იმ სიუჟეტს უყურებ და ვფიქრობ, რომ სხვანაირად შეიძლებოდა თუ არა მიზნის მიღწევა, უფრო რჩევებია და ამავე დროს ვადასტურებს სრულ მზაობას ნებისმიერ მედია საშუალებასთან, ძალიან კონსტრუქციულ რეჟიმში ვითანამშრომლოთ და იმედი მაქვს, რომ ესეც გაგრძელდება. ჯერჯერობით სტარტი კარგია. დიდი მადლობა. დიდი მადლობა.